Intensivuri tăuș gama probleme bise ecnat pili sada regiune pșim zgolabz gada adgile băuțir dat te da calakis ramdenime uban sada șemogarenșim. Șeparxebe bit mozdrobde sazogado brui transporte. Sinopticosobis varaudit tăulit pili sada agmosolit sakartveloshi kidev ramdenime dghe gagrdzeldeba. Poți să-i acolo, dar mi-e amchelatul iar maxos, dar mi-e tumet smart istueși. Titolobis gamot, piliși mosahleobis nacul, sacorebeli sahlismim de bare, teritorii zgacmenda nici bit mouția, trizgan malobași nuțu bizi splatoze automobile bida, sazoga doi privi transporte, șeperhe bit mozraobda. Ძლიერი თოვის გამო გადაადგილება პრობლემა აღმოჩნდა თბილისის შემოგარენშიც. გაზაფხულზე რამდენიმე მეტრი სიმაღლის თოვლის საფარს ადგილობრივები ამბობენ, რომ არ ელოდნენ. დღის პირველ ნახევარში გზის ინტენსიური წმენდის მიუხედავად წყნეთ შეასვლა მხოლოდ მაღალი გამავლობის მანქანებით იყო შესაძლებელი. მეორე დღეა ესე უკვე რომ მიმდინარეობს ესე მასიურად. როგორ უნდა გაწმინდოთ, ჩემო კარგო, როდესაც გავლილი არის მანქანა ორი იმდენი უკან მოძდეს თო. ყველა უკვე თა იმ ადგილზე გაჩერდა, სადაც მუქსობა დაიწყო უკვე. ეს ამოვედი დილიდან ვიდიოა, ვერ მიდიო. დილიდან ამოვედით, მაგრამ ვერ მოძრაო. როდის აღდგებაო ხომ არ უთქვამთ? არ ვიცი, მუშაობენ დილიდან, ყველაფერი მუშაობს, მაგრამ ვერ ერევა. Gzebze șeknili, მდგომარეობიდან გამომდინარე შეფერხებით გადაადგილდებოდა საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ზოგან მუნიციპალური ავტობუსების მომსახურება გარკვეული პერიოდით შეჩერდა გადაადგილების პრობლემების გამო დედაქალაქში თბილსერვის ჯგუფი გზის გაწმენდის სამუშაოებს საგანგებო რეჟიმში მთელი დღის განმავლობაში ახორციელებდა. თბილისის მერია მოსახლეობას მოუწოდებს ცენტრალურ ქუჩებში იმოძრაონ მხოლოდ ზამთრის საბურავებით აღჭურვილი ავტომანქანებით, ხოლო შემოერთებულ ტერიტორიებსა და პრობლემურ მონაკვეთებს ze magali gamaulobis avtomankanebis garda tavi sheikavon gadaadgilebisgan დაახლოებით 4000 ტონაზე მეტი ტექნიკური მარილია დაყრილი. მობილიზებულია დამატებით სპეცტექნიკა, რომელიც თავდაპირველად გაუვალ ადგილებში გვეხმარება გზის გახსნას და ასე ვთქვათ, სამუშაოები გაგრძელდება საჭიროების ამებ, სანამ ყველა ქუჩა, ყველა ადგილი, ყველა ჩიხი არ იქნება გახსნილი. Მოძრაობის შეფერხებების აღდგენა ნაწილობრივ ამინზე არის დამოკიდებული. სინოპტიკოსები კი მომდევნო რამდენიმე დღის განმავლობაში დედაქალაქსა და აღმოსავლეთ საქართველოში ინტენსიური თოვისა და უამინდობის გაგრძელებას ვარაუდობენ. Აღმოსავლეთ საქართველოში ღამით და დღის პირველ ნახევარში უმეტეს რაიონში მოთოვს და იქნება ზოგან ნისლიც. Ჯერჯერობით უცნობია, როდის ექნება მოსახლეობას გზებზე თავისუფლად გადაადგილების საშუალება. Დედაქალაქში გამოდარებას და ინტენსიური თოვის შეწყვეტას კვირის ბოლოს ელოდებიან.